ეს არის მოკლედ საქართველოსა და ესპანეთის საფეხბურთო მატჩზე. ხო, ჩვენმა ნაკრებმა მსოფლიო ჩემპიონატის შესარჩევზე ესპანეთს უმასპინძლა და სამწუხაროდ ძალიან მძიმე მარცხი ვიწვიეთ, ანგარიშით 0-4. კაი, რა იყო მთავარი ამ თამაშში? პირველი, ესპანეთის აშკარა დომინირება. გოლები ოიარსაბალმა, სუბიმენდიმ და ტორესმა გაიტანეს. თუმცა, ამ ანგარიშის ფონზეც კი, გიორგი მამარდაშვილმა რამდენიმე წარმოუდგენელი ბურთი მოიგერია და გუნდი უარესს გადაარჩია. შეტევაში კი რეალურად ერთადერთი საფრთხე ხვიჩა კვარაცხელიას განმოდიოდა. მეორე, ამ ყველაფრის შემდეგ რა არის მთავარი პრობლემა? ვილი სანიოლი პირდაპირ ამბობს, რომ ჩვენი სისუსტე დაცვაა. მისი თქმით, გუნდს თაობათა ცვლა და დაცვის ხაზის სრული გადახალისება სჭირდება. მოკლედ მოთმინებისკენ მოგვიწოდებს და ამბობს, რომ პირველ შედეგებს მარტში უნდა ველოდოთ. და ბოლოს, რა გველის წინ? საინტერესოა, რომ ესპანეთის მწვრთნელმა ლუის დე ლა ფუენტემ ჩვენი ნაკრების შეაქო. თქვა, ეს შედეგი ესპანეთის სიძლიერის ბრალია და არა ჩვენი სისუსტისო. ჩვენთვის კი ახლა მთავარია 18 ნოემბერს ბულგარეთთან მატჩთვის მოვემზადოთ. ასე რომ ამ ძილე ანგარიშის მიღმა მთავარი ამბავი მომავალია, დაცვის განახლება და შემდეგი თამაშისთვის მომზადება.